zatvorām temas šeftet, šo tau pro sevtkot hangzliui droid. Im tobrom rogor chans saciroa ძალიან ისეთი ფუნდამენტური საკითხების კიდევ უფრო კარგად განმარტება, რას ნიშნავს მრავალპარტიულობა. Და რას ნიშნავს ის, რომ მრავალპარტიული კოალიცია, როდესაც უახლოვდება საარჩევნო თარიღს, როგორ აგრძელებს ცხოვრებას. Მინდა მოგახსენოთ, რომ იქ სადაც დაარღვეულია, დანგრეულია ერთპარტიული მონოპოლიები ხელისუფლებაზე. Იქ სადაც არჩევნების შედეგად ვეღარ იღებენ 64%-ს რომელიმე პოლიტიკური პარტიები. გარდაუვალი მოვლენაა, რომ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე იქნება ხოლმე კოალიციები. ეს კოალიციები მუშაობენ არჩევნებიდან არჩევნებამდე. იცით, რომ არჩევნების ჩატარების დროს ქვეყანას მართავს ხოლმე კოალიციური მთავრობა, მაგრამ ამავდროულად პარტიები არიან საარჩევნო რეჟიმში გადასული. ეს ხდება საქართველოში. Ეს გვინდა რომ დამკვიდრდეს საქართველოში. Ეს არის აუცილებელი მოვლენა. Მზად ვართ ამისთვის. Რესპუბლიკელები ვამბობთ რომ მზად ვართ. ქართულმა ოცნებამ განაცხადა რომ მზად არის. Ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა ძალიან დეტალური კონსულტაციების შემდეგ. Ჩვენ რესპუბლიკელებს არაერთხელ გაგვიცხადებია რომ კოალიციას არ დავტოვებთ. ახლაც გაგვაცხადებთ. Კოალიციას არ დავტოვებთ. Ეს რას ნიშნავს? Ვინ პასუხისგებლობაც რომ რასაც ქვია ქვეყნის მართვა, საპარლამენტო უმრავლესობის დონეზე თუ სამთავრობო დონეზე თუ სხვა დონეებზე, ჩვენ ამას ვაგრძელებთ. პარალელურად მომავალი არჩევნებისთვის ჩვენ გვექნება ახალი თემები, ახალი საკითხები, იქნება ის, რითიც ჩვენ ამორჩეველს შევთავაზებთ ჩვენს პარტიას, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ვაგრძელებთ ქვეყნის მართვას. ეს შესაძლოა ბევრისთვის დღეს არის წარმოუდგენელი ამბავი. იმიტომ რომ ჩვენ თხო მასია, ან უნდა ესე იგი ჩახუტებული იყო ინვესტან, ან უნდა უტყავდე ვიღაცას. არ არის არც ერთი და არც მეორე. ეს არის პროცესი, რომელიც ადამიანებს მივიდა კოალიცია. ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ მას შემდეგ, რაც სრულიად ნათელი გახდა, რომ თავად პარტია ქართულ ოცნებას ჰქონდა არჩევნებზე ცალკე გასვლის სურვილი. ეს გამოიხატა როგორც პარტიის ცალკეულ წევრების განცხადებებში, ისე გენერალური მდივნის სხვა თანამდებობის პირების და ბოლო იყო შეხვედრა პარტიის ლიდერთან, რომელმაც დაახლოებით ერთი კვირის წინ განაცხადა, რომ დიახ, პარტია ქართული ოცნებაც ასე ფიქრობს. ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ დავიწყეთ უკვე ზრუნვა იმაზე, რომ საარჩევნო სამზადისთან ერთად როგორ გავაგრძელოთ კოალიციური ურთიერთობები. საკმაოდ ფრაგმენტირებული პარლამენტი, კოალიცია ქართულმა ოცნებამ უპრეცედენტო რამ შეძლო ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ მონაკვეთს ჩვენი 25-წლიანი თუ მეტი სახელმწიფო დამოუკიდებლობის პერიოდში, როდესაც მრავალპარტიულ კოალიციას ამდენი ხანი გაეძლო პარლამენტში და ემართა ქვეყანა უმრავლესობის სახით. ამიტომ პროცესები გაგრძელდება არჩევნების მოახლოებისას ყველა ქვეყანაში, პარლამენტებში უფრო და უფრო ჭირს ხოლმე რაღაცა ესეთი საკითხების გადაწყვეტა, რომელზეც ასთა სხვადასხვაობაა. ჩვენს კანონშიც კი გვიწერია, რომ აი არჩევნებამდე ერთი თვით ადრე როგორც წესი პარლამენტი წვეთ საერთოდ საქმიანობას. აი იქიდან გამომდინარე, რომ უკვე იმდენად პოლიტიზირებულია გარემო, რომ პარლამენტში გადაწყვეტილებას უღება რთულდება ხოლმე. ეს სიმპტომები, რა თქმა უნდა, უკვე არის და მეტი იქნება. პარალიზებას რას ეძახით, მე არ ვიცი, პარალიზება პარლამენტის არ არის მოსალოდნელი, გადაწყვეტილებების მიღება გართულებული ახლაც არის, შეიძლება იყოს კიდევ. არა, ამისთვის გარკვეული თადარიგი უმრავლესობის მხრიდან დაჭერილია, იმიტომ რომ ჩვენ შარშან მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი კანონები სხვადასხვა საკითხებზე, ახლაც გვაქვს მნიშვნელოვანი თემები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პარლამენტი იქნება პარალიზებული. რესპუბლიკელების დაინტერესება არის ის, რომ ქვეყანაში წინა საარჩევნოდ შენარჩუნდეს სტაბილურობა. სტაბილურობა ნიშნავს უმრავლესობის სტაბილურობასაც. ჩვენ არ ვართ და არ ვიქნებით უმრავლესობის დაშლის მიზეზი და ჩვენი გადაწყვეტილებით არ იქნება ეს. მე ამ ეს ღრმად წამს. ამასთანავე უმრავლესობაში ჩვენ გვაქვს 10 მანდატი.